მამარდასა და კვარას საფეხბურთო დაპირისპირების წინ ქართველ მეკარეს კლუბში სრულნდობას უცხადებენ. ლივერპულში მამარდაშვილი სჭირდებათ. არნე სლოტი ბედნიერია, რომ ქართველი მეკარე სანაკრებო მატჩებით დაიტვირთა. ამის შესახებ ბრიტანული გამოცემა წერს. ალისონ ბეკერის ტრავმის გამო მამარდა ლივერპულის ძირითადი მეკარეა და წინ ორი მნიშვნელოვანი მატჩია. მამარდაშვილი 4 აპრილს მანჩესტერ სიტის წინააღმდეგ ითამაშებს. 8 აპრილს კი ჩემპიონთა ლიგის მეოთხედფინალში საქართველოს ნაკრების ლიდერების დუელი შედგება. ლიეტუვასთან მოპოვებული გამარჯვების შემდეგ ვილისანიელმა სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. სპეციალისტის თქმით, ნაკრების სამცველიანი ტაქტიკით უფრო ეფექტურია, ამიტომ მომავალ მატჩებში ასე ითამაშებენ. ამავე პრესკონფერენციაზე სანიელმა თქვა, რომ მომავალში კვლავ გამოიძახებს გიზი მამაგეიშვილს, რომელმაც მარტში სანაკრებო დებიუტი ჩაატარა. ქართული დუელი NBA-ში. ტორონტო რეპტორსისა და ორლანდო მეჯიკის დაპირისპირებაში ერთმანეთს სანდრო მამუკელაშვილი და გოგა ბითაძე შეხვდნენ. მატჩი ტორონტო რეპტორსის გამარჯვებით 139-87 დასრულდა. მამუკელაშვილმა გუნდს 21 წუთში 19 ქულა, 4 მოხსნა და 4 ჩაჭრა მოუტანა. ის შეხვედრის საუკეთესო მოთამაშედაც დაასახელეს. ბითაძემ მოედანზე 10 წუთი გაატარა და სანაცვლოდ 6 ქულა და 4 მოხსნა ჩაიწერა აქტივში. სოფლიოს 4 გზის ჩემპიონი მრბოლელი მაქს ვერსტაპენი ფორმულა 1-დან წასვლას განიხილავს. გერმანული დერ ტელეგრაფის ცნობით ამის მიზეზი ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები და შეცვლილი რეგულაციები გახდა. მანამდე Red Bull-ის პილოტმა იაპონიის გრან-პრის შემდეგ ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ ამ სპორტით სიამოვნებას ვეღარ იღებს.